ესენი რო დაკივიან შიგევროპელები და რო არა რუსული კანონი, არა რუსული კანონი. თუ სიმართლე გინდათ რო გაიგოთ, სულ ყველაფერი საბჭოთა კავშირიდან აქ ამერიკას და ევროპას გადაღებული. რას მელაპარაკებით? თუმცა მაგით იმებს რო გადახედო, სულ საბჭოთა კავშირიდან არის გადაღებული. ჯერ ერთი 45 წლიდან რაც ომი, სამამულო ომი დამთავრდა და მსოფლიო ომი დამთავრდა, იმის მერე დაიწყეს ესენი მიღება. რა სტალინი რო დაუქნევდა ხოლმე და რაღაცა რო იყო ხოლმე, სტალინის გარეშე ვერ ჯდებოდნენ და ვერც დგებოდნენ. ეგ ამერიკელები და ევროპელები. ასე რომ თქვენ ძალიან რაღაცებში ცდებით. ითომ ეგენი ძლიერები არიან აბა ნახოთ ეხლა როგორი ძლიერები არიან. შიში მამაძაღლია, რუსებს რატომ არ ეომებიან თვითონ? იმიტომ რომ შიში მამაძაღლია გაანადგურებს. დედას უტირებს. და რატომ სხვა ქვეყნები რატომ აი უკრაინას რას უშვებიან? შეუპირდნენ, თუმცა დაეხმარებიან. თვითონ რატომ არ ეხმარებიან? თავის ხალხი რატომ არ მოყავს? თავის სამხედროები რატომ არ ეხმარებიან? მარტო უკრაინელები რატომ არიან ეგრე მდგომარეობაში? მიწამდე გასწორებული და განადგურებული. მთელი ქალაქებს რო გახედოთ, სულ ყველა მიწამდე გასწორებულია. ამას ფიქრობ თქვენ, რო ყვირიხართ ევროპა, ევროპა, ევროპა კარგი რო იყოს, ჩვენ მით უმეტეს საბჭოთა კავშირი დროინდელი გაზრდილი ადამიანები ჩვენ ვერავინ ვერ გაგვასწორებდა. იმ მასწავლებლები და ვინც არიან ეგენი, ეს ევროპა, სულ ყველანი არიან გაყიდული. აგერ დახედეთ, აგერ თქვენმა გაყიდული ხალხმა სად წავიდა. ისევ იმ ბიზნესმენებს მიადგენ და ისევე რაღაცებს იგონებენ და იმას აშვებიან. ვინ დაუჯერებს მაგათ? ეგენი არიან დებილების სკოლიდან, ვერაფერი ვერ გაიგეს ეგენი. მარტო ფული აჩვენე და მთელი ცხოვრება მაგათია. მართალია, ეგრე არის, წინაპრების ნათქვამი, ფული ჯოჯოხეთს ანათებს და ადამიანსაც კლავს და ანათებს კიდევაც. Так что ასეა. და არავის ის სიტყვები არ დაიჯეროთ, არც ერთი გათხოვილი კაცები თავის ქვეყანაში არავის არ სჭირდებიან, აქ ჩამოეთრევიან და მთავრობას თხოვლობენ, გადადგეს მთავრობა, ვინ ჩემ ხეები არიან. თავის ქვეყანაში რო ნული რო ღირან, ეგ რატომ არ ხედავთ თქვენ? გაიკითხეთ რა, გეხვეწებით. და გათხოვილი კაცები საქართველოში ნუ აღყავთ ხოლმე იმ ტრიბუნებზე და ვიტრინებზე და იმებზე გეხვეწებით. ქვეყნის სამარცხვინოები ხართ. ეს ოპოზიცია და ეს ისა ჭიჭიკოვაშაძეები და ეგენი სულ ყველანი არიან დებილების სკოლიდან გამოქცეული. არც ისტორია იციან, რო შეეკითხო ისტორია რა არის, არ გეტყვიან. და საქართველო სად მდებარეობს, ისეგაც არ გეტყვიან. არაფერი არ იციან. ის კი არა, ერთს რომ მიუმატოთ, ეგაც არ იციან და რას იმას აშვებით ეხლა აი ჭიჭიკოვაშაძეები და იმეებისა, რა დებილი უაზრო ხალხისა გჯერავთ. ჯერ რა იყვნენ იმაში რო იყვნენ, რა ქვია, მთავრობაში და მერე ვერ აუტანელი სულები.